მოგესალმებით მეგობრებო. დილა მშვიდობისა. დღეს გვაქვს $1000 კინკლავზე. როგორც ყოველთვის სტანდარტულად, დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, აღწერაში გინდათ ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დებოზიტზე დაგერიცხებათ 12% ზემოდან. მე თან ყავას ვსვამ. ხო. რა ვქნათ ეხლა დღეს? $1000 გვაქვს. ვიდეოს დალაიქება არხის გამოწერა არ გვავიწყდება, პრომოკოდიც აღწერაში იქნება, რომელიც 12%-ს დაგემატებთ ნებისმიერ დებოზიტზე. მოდი აბა მელშტრომით დავიწყოთ. Field-Tested-ი ცუდია. მხოლოდ და მხოლოდ $61 ღირს Field-Tested-ი. აი აბა ჯუჯუცუ ორი ცალი. და რა მაინც რომ დავდო, კაია. ტაკ, აბა ჰანამი გავხსნათ ორი ცალი. მომეც დანა და ეს რა ღირს? $121 მშვენიერია. პროფიტები გვაქვს რა, რაღაც ასე თუ ისე. აბა მეიჟორი ერთი. ერთხელ ხო შეიძლება რომ რაღაცა დამიგდო მეიჟორი. გავიგე რომ ერთხელ დამიგდე ეს მედუზა 4 წლის უკან ეხლა დამიგდე რაღაცა. ეს არ გამიხსნა დიდი ხანი, მოდი ორი ცალი გავხსნათ. არა. ეს ვაფშე არაფერს აღარ აკეთებს, ამას ჩემი საყურელი ქეისებიდან ამოვიღებ მალე, ვატყობ გალაქტიკს. კაი, ესკა გოდი ორი. თექვსმეტი და ორმოცდაექვსი, დამპალი. ვეღარა ხო ძე რა. ბიჭო, იქნებ ეს რო გაბანძდა ეს მოიხოდა ხალხო, აბა გავტესტოთ ორი ცალი. დროპები თუ იმჟელებ თუ კი? ეს რა არის? 53. უფრო ძვირი მეგონა. აბა ვნახოთ შემდეგი რა ქეისი შეგვიძლია რომ გავხსნათ. $280 გვაქვს, გავითვალისწინოთ ეგეც. მე იცით რა მინდა რომ გავხსნა? ნაიფი მინდა რომ გავხსნა ერთი რა, სად არის ეს ნაიფი? აგერა. ნავაჯამ ტვინი წამიღო უკვე რა. ბიჭო, აი რეალურად რო აიღო რა, ხო ბევრი დანადრეს. პროცენტულობაში ხო აქვს აი ყველაზე ესეთი საიდან მოყოლებული სიტყვაზე, აი კაი, აი აქედან მოყოლებული 5%, 5, 7, 5, 8, 5. გასაგებია რომ ორთან და ერთთან შედარებით დიდი პროცენტია, მაგრამ სულ შეიძლება რომ ესენი აგდოს, ანუ რაღაცა ხო უნდა გაუვარდეს ხოლმე სიტყვაზე, აი ეს ერთ რაღაცა, ეს. არა ძმაო, კიდია, დავაი, მოცე ერთი წამი, open again. ერთხელ დამიგდე რა რაღაც 105 დოლარზე მეტი რო, ანუ რაც ქეისი ღირს 95 დოლარზე მეტი რო ღირდეს ეგრე რა, რა ღირს ეს? 137 ეგრე რა, აი მადლობა, დიდი მადლობა რომ დამიგდე სხვა დანაც. კაი, 90 დოლარი გვაქვს და მოდი რამე დანის ქეისი გავხსნათ ისევ. აი აქ მეგულება, მოიცადე, არა ეს ძალიან დაბლა ჩავედით. დანის ქეისები და 90 დოლარში რაც მოგვიდა. აი სკელეტონს გავხსნი 2 დოლარიანს რამეს გავყიდი აი მაგალითად ამას და მოდი გავხსნათ სკელეტონი 92 დოლარი. აქაც იგივე თემა, ან აქ სხვა ეგ. კაი, სკელეტონი დაგვიდა, ან ექსკლუზივი სკელეტონი, ან ექსკლუზივი სკელეტონი, ან ექსკლუზივი გთხოვ, არ მინდა ეს მინიმალური აზიმოვი დავიღალე უკვე. 65 დოლარი. კაი, წავედით აპგრეიდში. აპგრეიდში რა ხდება ეხლა? ჩვენ გვაქვს სულ რაღაც 778 დოლარი, ხო? ეხლა მე upgrade-ს არ ვიზავ. მე შევალ ეხლა ამ სკინებში, select all-ს გავაკეთებ, მოვხსნი აი ამ განგნირს და გავყიდი. მერე შევალ ბეთლში, იმიტომ რომ რაღაც ბეთლები დავივიწყეთ ჩვენ აქ და გავაკეთებ 700 რაღაც დოლარიან ბეთლს. ესენი აუცილებლად ჩაურთოთ და იქნებ გავიდეთ პროფიტშიც, ხო? რა იცი რა ხდება. მინიმალური იყოს, მოდი. არა, 10 არა. 20 დოლარიდან მაქსიმალური იყოს 200 დოლარამდე. აუ, აქ არ მოგვაქვს ხო ის მისისა თითებილი. აქ ძალიან ბევრი რაღაცეებია მოვარდება. კაი, არა უშავს. თვალი ზომით ვქნათ. ეს ჩავხსნათ აუცილებლად. Purple Rain-ი, Factory New. ესეც რამდენზე ვართ? 240 დოლარზე ვართ ხალხო, უკვე ესე მალე გავფრინდით. კაი, ეხლა დალშა ცოტა უფრო ძვირიანებიც აი მაგალითად ჯუჯუ, Doppler Fight-ი, SK გოდი, მეიჟორი, მელშტრომი და ოვერთაიმი. რამდენი გვაქვს? 40 დოლარის კიდე შემოტევა შემიძლია. რამე 40 დოლარიანი ზუსტად, მოიცადე, 37 დოლარის ფარგლებში ერთი ისიც ჩავამატოთ. აჰა, იყოს ეს ჯანდაბას. რედი, რამდენი ქეი? 16 რაუნდი გვაქვს, იდეალური. წავედით. მიდი რა. ნახე რას უგდებს ეგრევე ამას. მე ასე. პირველივე ყველაზე იაფი კეშა ესეთი ისო და ბედი გექნება ბოტს, ხო? ორი თერს უგებ ამ ბოტსთან. არ ვიცი რა. მაგრამ ჩვენ გვაქვს ისეთი ქეისები, სადაც ძალიან ჩვეულებრივ შეგვიძლია ამოვქაჩოთ. იმედი მაქვს. ნახე რა. შეხედე. ყველაფერი იმას დაუგდო ხალხო. მე ქამბექის მჯერა, მიდი. აი, ნელა ვაქამბექებთ. ერთ 300 დოლარს კი ვაგებთ, მაგრამ ვაქამბექებთ. დავაი, გაისროლე ერთხელ ჯუჯუცაო, ნახე რა. შეხედე რა. ექსკლუზივი შენი დედა. ერთი ექსკლუზივი უნდა ვიგებთ ხალხო, ნებისმიერი ქეისი რაც დარჩა ეხა აქ, ექსკლუზივი ერთი რო დააგდოს, ჯიჯია, მაგრამ არა, იმას უგდებს ყველაფერს. ექსკლუზივი ოვერტაიმი შიგთ ხო? შენი დედა ავატირე. აუ, მაგრა წავაგეთ ხალხო. იმენა გაგვათახსირა, ქვია ამას. 400 დოლარით წავაგე და 1200 წაიღო. არ და რას შევუშვებდი ახლა 1200 დოლარს აპგრეიდში. სულ ეს იყო დღევანდელი ჩვენი ვიდეო ხალხო. მადლობა ვინც გვიყურებთ, დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხიც გამოიწერეთ, ვისაც არ გაქვთ გამოწერილი რა თქმა უნდა. აღწერაში ჩემი პრომო ლინკი იქნება, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხებათ 12%-ზე ზემოდან. მე დღეს დაგემშვიდობებით და მომავალ ვიდეომდე. ნახვამდის.